ჯარისკაცების და სამხედრო ტექნიკის სიმრავლის მიუხედავად ზიმბაბვეს დედაქალაქ ხარარეში სიმშვიდეა. თუმცა პრეზიდენტ რობერტ მუგაბეს 37 წლიანი მმართველობა, როგორც ჩანს, დასასრულს უახლოვდება. სამხედროები უარყოფენ, რომ სახელმწიფო დაწესებულებებზე და ტელევიზიაზე კონტროლის დამყარებით, ასევე პრეზიდენტის შინაპატიმრობაში აყვანით, სამხედრო გადატრიალება მოახდინეს. უკვე მეორე დღეა სამხედროები ამბობენ, რომ მათი მიზანი მხოლოდ პრეზიდენტის გარემოცვის კრიმინალებისგან გაწმენდაა. სამხედროები ქვეყანაში არსებულ სოციალურ და ეკონომიკურ კრიზისზე პასუხისმგებლებად სწორედ მუგაბეს გარემოცვას მიიჩნევენ. პარალელურად ვრცელდება ინფორმაცია, რომ 93 წლის რობერტ მუგაბესთან ძალაუფლების გადაცემაზე მოლაპარაკება მიმდინარეობს. ჩვენთვის ცნობილია იმ პრობლემების შესახებ, რომლებიც ზიმბაბვეს მართველი პარტიის შიგნით არსებობს. იქ მუგაბეს შემცვლელს დიდი ხანი აქტიურად ეძებენ, ახლა კი ღია კონფლიქტი დაიწყო და იმედი გვაქვს, რომ ის სისხლის გარეშე დასრულდება. სამხრეთ აფრიკული პრესა წერს, თითქოს რობერტ მუგაბე უკვე დათანხმდა გადადგომას იმ პირობით, რომ მისი 41 წლით უმცროსი ცოლის, გრეის მუგაბეს უსაფრთხოება უზრუნველყოფილი იქნება. სხვადასხვა დაუდასტურებელი ცნობებით, გრეის მუგაბემ ზიმბაბვე უკვე დატოვა და ნამიბიაში გაიქცა, თუმცა მართველ პარტიაში ამ ცნობას უარყოფენ. პირველი ლედი გრეის მუგაბე ახლა ზიმბაბვეში იმყოფება. ცნობები იმის შესახებ, რომ ამ ქვეყანა დატოვა მცდარია, თუმცა მისმა ქმედებებმა დიდ წილად განაპირობა იმ ვითარების შექმნა, რომელიც ახლა გვაქვს. ღია კონფრონტაცია მას მერე დაიწყო, რას 10 დღის წინ რობერტ მუგაბემ ვიცე-პრეზიდენტის პოსტიდან ემერსონ მნანგაგვა გადააყენა, რომელიც 93 წლის პრეზიდენტის მემკვიდრედ ითვლებოდა. გაჩნდა ხმები, რომ პრეზიდენტმა ეს ნაბიჯი მემკვიდრედ ცოლის გამოსაცხადებლად გადადგა. გადაყენებული ვიცე-პრეზიდენტის მომხრეებისთვის, რომელთა შორის სამხედროებიც არიან, ეს ნაბიჯი მიუღებელი აღმოჩნდა.